19 საუკუნეში ნიკოლა ტესლამ შექმნა ელექტროენერგიის უსადენო გადაცემა. მას მერე მსოფლიოს ცდილობს გაიმეოროს იგივე ტექნოლოგია. დღესდღეობით მსოფლიოს წამყვან ცენტრებში მუშავდება სხვადასხვა მოწყობილობები, რომლის საფუძველზეც უნდა მოხერხდეს ელექტროენერგიის დიდ მანძილზე გადაცემა. საქართველომ 2012 წლიდან დაიწყო მუშაობა ამ მიმართულებით. ტექნიკურ უნივერსიტეტში ჩამოყალიბდა მუშა ჯგუფი. რის შემდეგაც ჩვენ ვცდილობთ მივიღოთ დიდ მანძილზე კარგი მაგნიტმედების კოეფიციენტით საკმაოდ მძლავრი ენერგია, რაც უკვე მივიღეთ. ჩვენს მიერ არის შექმნილი მოწყობილობები, რომელიც საშუალებას გვაძლევს დამხვდოთ მობილურები, ლეპტოპები, სხვადასხვა აკუმულატორები. მანძილი, რომელიც ჩვენ მივიღეთ, მსოფლიოში ანალოგს არ პოვებს. ჩვენ შევძელით და გადავეცით ელექტროენერგია 300 მეტრის დისტანციაზე. მაგნიტმედების კოეფიციენტმა შეადგინა 85%. ეს არის მოწყობილობა, რომელიც უსადენოდ გადაცემს ელექტროენერგიას. არსებული გადამცემი არის დაკავშირებული აი ამ მიმღებთან, რომელიც უსადენოდ საშუალებას გვაძლევს მობილური ტელეფონები დაუტანონ დისტანციაზე 120-დან 150 მეტრამდე. არსებული ტექნოლოგია გვინა უახლოეს მომავალში დავნერგოთ და მასიურ წარმოებაში გამოუშვათ. პროდუქტი შედგება რამდენიმე ნაწილისაგან. პირველი ნაწილი ეს არის ელექტრული სქემა, რომელიც იღებს ენერგიას გადამცემისგან, გადაამუშავებს და ასთვის მობილურ ტელეფონს. მეორე ნაწილი უზრუნველყოფს ენერგიის აღრიცხვას. საშუალება გვაქვს იმისაც, რომ დავიმატოთ აბონენტები. შექმნათ სააბონენტო სისტემა, რომლის საფუძველზეც ჩვენი სურვილის სამებრ აბონენტს მივცემთ ენერგიას ან არ მივცემთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, რადგან ენერგია ჩვენ შეგვიძლია გამოვასხროთ, ხოლო მისი მიმღები ვერანაირად ვერ ვაკონტროლოთ. დღესდღეობით ამის გადაწყვეტა საქართველოში ჩვენმა მეცნიერებმა ხდოვეს. მუშაობის პროცესში ჩვენ შევძელით მიგვეღწია ისეთ მცირე გაბარიტებს, რამაც მოახერხა ამ მოწყობილობის უფრო სხვა ასპექტზე წარმოსაჩინოთ. რადგან რთულია თანამედროვე სამყაროში ძალიან დიდი და უხეში მოწყობილობების გამოტანა, რომელიც პრაქტიკულად შეუძლებელია მივამაგროთ ან ელექტრომობილს, ან ლეპტოპს, ან სხვა მოწყობილობას. ჩვენს მიერ შექმნილი მოდელი არის ინტეგრირებული ასეთი სახის ელექტრულ რობოტზე, რომელიც საშუალებას გვაძლევს უსადენოდ მოვამარაგოთ მისი ელექტრომექანიკური ძრავები. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ სამხედრო სამეცნიერო ცენტრ დელტასთან. ვაკეთებთ სხვადასხვა კვლევებს. ჩვენ შევქმნით ლაზერი, რომელიც ანალოგს არპოვებს სოფლიოში მისი გაბარიტებიდან და ენერგიიდან გამომდინარე, რომელიც მას შეუძლია გამოასხიოს. მისი გამოასხიებელი ენერგია ატმოსფეროში არც თუ ისე ადვილად ფართოვდება, როგორც სხვა დანარჩენი არსებული ლაზერები, რომელიც ჩვენთვის არის ცნობილი. გადავჭერით ფოკუსირების გზები და მივახციეთ ძალიან კარგ და მძლავრ კომპაქტურ ლაზერს. ჩვენს მიერ შექმნილი კომპანია SAT, რომელიც დავაფუძნით 2015 წელს, თავს იყრის ყველა ამ ტექნოლოგიას, გავაერთიანეთ ყველა ეს მიმართულება და აქტიურად ვმუშაობთ სხვადასხვა ტიპის მოწყობილობებზე. SAT ნიშნავს საქართველო აკეთებს თვითონ. ჩვენ დავამყარეთ ურთიერთობა AG Microelectronics-თან და მოვახდინეთ ალიანსი, დავარქვით ახალ კომპანია SAT Energy, რის საფუძველზეც ვაწარმოებთ აქტიურად დიდი რაოდენობით ეკონატურებს. ჩვენი ნატურის განსხვავება არსებული ნატურის გამდგომარეობს იმაში, რომ ჩვენი მიკროპროცესორული მართვის სისტემის საფუძველზე შექმნით მიკროელექტრული სქემა, რაც საშუალებას გვაძლევს ნაკლები ენერგოდანახარჯებით მივახციოთ იმ ნათებას, რომელსაც აღწევენ უფრო დიდი ენერგობლოკები. ჩვენი ეკონატურების განსხვავება მდგომარეობს იმაშიც, რომ 8000 საათიდან გაიზარდა 125000 საათამდე მისი მუშაობის პერიოდი. კომპანია SAT-ის ამჟამინდელი მოწყობილობები, რომლებიც ელექტროენერგიას უსადენოდ გადაცემენ, საშუალებას გვაძლევენ ავანთოთ უსადენოდ სხვადასხვა ტიპის ნატურები, როგორიც არის ეკონატურები, ვარვარების ნატურები, LED ნატურები, მოვამაროგოთ ენერგიით სხვადასხვა მოდულები, განათების სისტემები, ასევე შესაძლებელია მომავალში შექმნათ ჩვენი სრულიად განსხვავებულ ფიზიკურ პროცესებზე სანათი მოწყობილობები. უსადენოდ დასამუხტი მოწყობილობები, რომელებსაც აწარმოებს კომპანია SAT, საშუალებას გვაძლევს ელექტროენერგია გადავცეთ 300 მეტრის დისტანციაზე. მოვამაროგოთ ელექტრომობილები, მოვამაროგოთ სხვადასხვა ელექტრომოწყობილობები. აგრეთვე საშუალება გვაქვს გადავცეთ ენერგია მიუდგომელ ადგილებში, რაც ეს მსოფლიოში სხვა წამყვანმა კომპანიებმა ვერ გადაჭრა. ჩვენი
აპარატები დღესდღეობით უფრო თანამედროვეა ვიდრე ინტელის მიერ წარმოდგენილი მოწყობილობა, რომელიც ჩამოგრჩება ალბათ 10-დან 15 წლის პერიოდით. არსებული მოწყობილობები, რომელიც შექმნა კომპანია SATMA, აბსოლუტურად უნებელია ჯანმრთელობისთვის. საქართველოს დღეს შეძლო ის, რადგან მუშაობენ სოფლიოს წამყვანი ორგანიზაციები. ჩვენ ამ ეტაპზე თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოწინავე ვართ ამ სფეროში. სოფლიოს ჩვენი თავი დავანახოთ უფრო კარგი რაკურსით. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი გამოვაჩინოთ ისეთ კონკურენტ უნარიან ინსტიტუტად, როგორიც არის მასაჩუსეტსის ცენტრი.